მარიამ, შენი კარიერა, ასე რომ ვთქვათ, დაიწყე პოზიტივში, ზუსტად ჩვენთან ერთად. Და მე მახსოვს იყო ერთი გადაცემა, ჩერჩეტი გოგოს ლაივები. Და ნუ აი ამდას მიაღწიე თამაშობ სერიალში, რომელიც არის შედევრი. Შენ აი როგორ შეაფასებდი ზოგადად შენ როლს, შენს ამპლუას, ობრაზი, ესე რომ ვთქვათ, აი როგორი ობრაზი გაქვს ამ ფილმში, რამდენად გამართლებული არ და შენ რამდენად გაითავისე ეს ობრაზი, ჯერ ეს მითხარი და მერე ცოტა უფრო ისეთ შეკითხვაზე გადავა. იცი რა არის, იქიდან გამომდინარე რომ მაქვს ყოველთვის ამბიცია რომ ვიყო მსახიობი და რაღაცებს ვცდილობ, ინტეგრირება როგორც ასეთი ძალიან არ გამჭირვები, ანუ ეს პერსონაჟი ან თუ ინება ჩემი შეთან ინტეგრირება. ანუ ეს პერსონაჟი აბსოლუტურად განსხვავებული არის მარიამისგან. ეს არის ეკრანული სახე. ცხოვრებაში ეგეც წუნკალი არა ხარ? მე გუშინ ნახე ეს სერიალი, რადგანაც გადავწყვიტე რომ ჩამეწერდა. აი ისეთი ქალი არის, რომ აი ყველა ფერზე რო სპასობნია, მაპატიეთ გამოთქმისთვის და ვისი ვისაშია მართლა ვერ გავიგე, იმიტომ რომ რაღაცა ტიპს მიყვები, ჯერ ჩემ მოსაზრებას და რა საბაჭილობა დამშა იმას მოგეყვები და მერე შენ განავრცე. ტიპს მიყვები ცოლად, რომელიც ასე რომ ვთქვათ, მოკვდება საკუთარი გერი მოკლა. რომ მოყვარ ბორდელიდან? ბორდელიდან მიყვები ტიპს, იწყობ ცხოვრებას ფულის გამო და მე ვიღაცასთან წვები იმის გამო რომ ის სიმპათიური ტიპია და გევასება და სექსი გაქვს და პარალელურ რეჟიმში ვიღაცასთან წვები კიდე იმის გამო რომ ინფორმაცია დასცანცლო, ესე ბჭყალებში რო თქვა განასეთკდე, იმიტომ რომ მე ვიღაცას ეგ გაუსწორე. აი მართლა არა ხო, ძალიან ზუსტი შეფასება. საქართველოსთვის ვფიქრობ რომ ძალიან თამამი განაცხადი არის ეს სერიალი და მით უმეტეს შენი ობრაზი. ყველაზე სკანდალო ორი ობრაზი შენ გაქვს მაგ სერიალში. თუ ცდები. არა, ეგრე არის ნამდვილად კი. ეს პერსონაჟი ყველაფერზე სპასობდია, ძალ ისეთი ქალია, აღარაფერი აღარ აქვს დასაკარგი ცხოვრებაში და ქონებისთვის, სტატუსისთვის, რაღაცის შესანარჩუნებლად იბრძვის წვება ჯერ საკუთარ გერთან, იმიტომ რომ აშანტაჟებს და თან ქონებას. მე მაზლთან? მე, ნუ გერთან წვება. გერთან წვება, ქმართან წვება, მაზლთან წვება. აი პარტნიორებთან ქმრის. ხო, კაკებეშნიკებთან წובה კიდე. ოღონდ ჩვენი ულვაშებიანი სელაპი არის, სხვა სხვა კაკებეშნიკები. თორე წერი, მადლობა, ისიც მეყოფა რაც მაქვს. მე ვნახე კიდე ერთი სცენა იყო, ანუ ის უფრო წინა სერია არის, მე მგონი. ინგოროყასთან ერთად გადაღებული. ხო, ანუ რაღაც ზასაობის სცენა იყო და ოცლის კი ბატონო. ხო, რავი, ზასაობაც. ხო, ესეც ეძახიან ხოლმე. ზასაობა იყო. ანუ ეგე ჩენი საყვარლების პისოკიდან არის. კი, კი ბატონო, ბატონი ზურა იგოროყაც თამაშობს მერაბის როლს, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი, რომელიც წარსულში იყო ჩემი მეუღლის პარტნიორი ბიზნესში და აი ესე ზურა იგოროყა მეც უნდა მოვიწიო ჩემ გადაცემაში. სიმპათიური ტიპია და თანაც კაი ზასაუბარი ჩემი აზრი. კი, ნამდვილად, მაგას შემიძლია დაგეთანხმო, გაგიწევ რეკომენდაციებს, ანუ გამომცადე უკვე გარა პრობლემა და რამიდევ თქვა რომ რომარა ბატონი ზურა იგოროყვა ძალიან გამჭირდებოდა მაქსენის თამაში, იმიტომ რომ აი ესეთი არა უნიჭიერესია რა ყოველგვარი. უნდა მაგაზე არ ვდაობს და ჩემთვის ესეთი თამამი როლი თუნდაც ამ უბრალო კოცნის სცენით იყო პირველი, იმიტომ რომ თეატრში კი მითამაშია რაღაც მსგავსი დამოკიდებულების და მსგავსი ტიპის სცენები, მაგრამ ოდეს თეატრის ტვერში გავეხვი. ანუ ეგ მომენტი. რამდენად შეძელი შენ ამ შენს პერსონაჟში შესვლა და რეალურად რო თქვა ცხოვრებაში, რამდენად შორს არის ის შენი ნატურისაგან ან ახლოს არის? ცარი სიმართლე რომ გითხრა ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ წეღანაც გითხრა რომ აი ესეთი თამამი და ესეთი ექსპერიმენტალური როლი ჩემთვის იყო პირველი, მით უმეტეს აი ესე პირდაპირ იავნად კამერასთან. ზართულია ეგ. ცოტა გამიჭირდა თან რამით მაგას, მაგ პერსონაჟს. არა, მე იმას კი არ გეუბნები რომ შენ ახლა ბორდელში მე არ როგორი. ხო, მივხვდი რა სასმე მეკითხალი არა ვარ, მაგრამ აი მივხვდი რა სასმე მეკითხები. ესე იგი, იცი რა არის? ეს გამიწერ ხო, სხვათა შორის ერთი რაღაცა მინდა ხოჩერს ერთი რაღაცა მინდა თქვა. აი ხა შენ გამისწორე ეს ჩემი გულსაკიდი, ხო? ჩემი ხატი, ასე რომ ვთქვა. და შენიშნო მინდა მოგწე რომ მე ჩვენ პროდიუსერს ვეტყვით ხო, რომ მონტაჟის დროს არ ამომიჭრას ეს შენიშნო. ჩემ გადაცემაში მოდიოდი.
ჩემთან ნინო ადამიანი ქალი რომელიც არის ყველაზე სკანდალური კონკურსის მის კერდის აც უკვე მის დეკოლტეს დამფუძნებელი ხო და გარდა ამისა ზოგადად იცი როგორი ობრაზიც მაქვს და მოფიქრე რომ ყველაზე ლამაზი ქალები არიან დიდკერდიანი ქალები სოფლიოში და შენც ლამაზი ხარ იმიტომ რომ დიდკერდიანი ქალი ხარ და როლინგით რატომ მოხვედი გეხვეწები აი ძალიან გთხოვ ჩვენ პროდიუსერს რომ მონტაჟის დროს ეს ჩვენ საყვარელ და ძვიფას პროდიუსერს რომ მონტაჟის დროს ეს არ მომიჯა რა მე მიკეთება მას ეს რა იცი რა არის ფიქრობდი რა ჩემეც რა თქმა უნდა მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ანუ შედარებას შეუძლებელი ანუ ძალიან დამეჩრდილებოდა და აზრი არ ექნებოდა არანაირად არ გამოჩენდეს არა შეგეშტილებოდა პიარს გაუკეთებდი ჩეულებროდ უფასო ჩემი როგორ არა მაგრამ ყველამ ესე გადაწყვიტა იმიტომ რომ ეკა ყურშიტაშვილიც რომ მოვიდა და რაღაცა ესე კურტკი შეკრული მოვიდა ხო კდემამოსილი მოვიდა და მე გადაღება რომ დავამთავრეთ მე პირდაპირ აი ესე ლიფზე გადაიცვა რაღაცა შიფონის კოპლევიანი ის აი ძალიან სექსუალური და ძალიან ლამაზი იყო და რა მე მაინდამაინც ნუ გამიკეთებთ ხოლმე ესეთ რაღაცას. აი აწ თუ გქნება ჩვენ რამე შანსი კიდევ ეს ერთმანეთთან დებიუტის ვეცდები რომ ცოტა უფრო დეკოლტირებული მოვიდე. ეს არის ჩემი კერდი ბლოკას თქვენ კერდეს? ხო აზრი არ აქვს ფიზიკურად ანუ ვერანაირად ვერ მოხდება ეს ვერსუს ვერ იქნება. მე კიდე გადაცემაში როდისმე რომ მივიდე ჩემზე დიდკერდიან ქალბატონთან პირიქით უფრო ღრმა დეკოლტეს ჩავიცმოვროთ ჩემ პატარა მკერდს იმის დიდი მკერდის ფონზე უფასო პიარი გაუკეთა და ყრა ეს ველაპარაკე გამოუსწელი ვარ ატყობა მაგ საკითხში ესეთი ნიუანსები არ ვიცი ჩემ აი ეს სექსის სცენები რამდენი დუბლით გადაიღე რამდენადაც მახსოვს ამ სცენას დაჭირდა 3-4 დუბლი იმიტომ რომ ჩემი პარტნიორი იყო ძალიან მორცხვი ბიჭი. ნუ მეც რა თქმა უნდა მქონდა რაღაცნაირი დისკომფორტი და რაღაცნაირი ცოტა ბარიერი, იმიტომ რომ მაინც პირველი იყო და გერიდება პირდაპირ ეს ვერ მიახტები ადამიანს, ხო? მიუხედავად რომ სახიობია, მსახიობი ხარ. მაგრამ ძალიან ერიდებოდა იმასაც და მესაც ცოტა დაჭირდა გრადუსი იმისთვის, რომ რაღაცა ცოტა რაღაცები დაეწყო, რომ დამგონებოდა სექსი. რაღაც რაღაც ვარიანტები იყო. ხო, რაღაც რომ რაღაც სახიერი ყოფილიყო და გვანებოდა სექსი. იმიტომ რომ თხოდ ესე ვერ მოვატყუებთ ხალხს, რომ ესე ადასიო სექსი არ ეგრე არ გამოვა. საჭირო იყო რაღაც მოჯდომები და ამბები. ანუ მოჯექითო. ხო, ესე გამოვიდა და 3-4 დუბლი. პირადად მე ერთი ესეთი შეკითხვა დამება და შეკითხვა რა ეს რაღაცას გეტყოდი, რომ აი იმ სცენებში ორივეს შენც და შენ პარტნიორსაც შარულები რო არ გცმოდათ? მე კაბამიც. ხო. იმას შარვა. ხო, ანუ ტანსაცმელი რო არ გცმოდათ. ანუ შენ და შენ პარტნიორსაც ტანსაცმელი რო არ გცმოდათ ამ სექსის სცენებში, მე ახლა ამ გადაცემაში დავსაუდე ასე შეკითხვას, რომ სექსის დროს ორგაზმი თუ განიცადეთ ხოდა. ჩასმულ დახურულები იყავით და პალტოები და შუბები გეცოდა. რა შეკითხვა უნდა დავსვა მე რა? იქ იყო ისეთი გარემო ნინო რომ რომს არ ვცმოდა მინიმალურად მაინც რომ ვცმოდა იმ იმდენი ადამიანი იყო ჯერ მაქინდან დავიწყოთ 1-30 კაცი ესწრებოდა ამ სენს გარემო ხო არა არადამაჯერებელი არის ჩემი აზრით ესეთი სექსი ხო ხო არადამაჯერებელი ხო რა თქმა უნდა რაღაცა ქართული სექსი გამოგვივიდა ისეთი რაღაც შუქი ჩავაკროთ და მე ცოტა ისეთი სექსია კი ნამდვილად იმას შარვალიაცია მე რაღაცა ფეხსაცმელები ბაშლაგებმა გამოცმული რომც არ გცმოდა, მაგას არ ექნებოდა მნიშვნელობა რატო? ჯერ ერთი ძალიან ბევრი ადამიანი ესწრებოდა გადაღებას და ყოველას ხმაგესმის და ვერ კონცენტრირებ კარგად რომ მსგავს იმამდე მიხვიდე. ხო, მაგრამ ანა ნიკოლსმიც რამდენი 1000 ხმა ესმოდა, მაგრამ მაინც კონცენტრირებდა. ხო, მე ვერ მოვახდინე. ჩვენ ვერ მოვახდინე კონცენტრება, არც გვაწყობდა, არ იყო საჭირო და თან რაღაცნაირი მეგობარია ჩემი ის ადამიანი, ვის თერთაც ვითამაშე და რაღაცნაირად ვერ გავუბედეთ ერთმანეთს და არც გვიფიქრია მსგავსი მეგობრობა გუპა. ხო და მეგობრებად ვდავრჩით ამის თქმა. მინდა ანუ შენ ვთხარი რომ ეხა მე და შენ ხომ მეგობრები ვართო და ეხა ჩვენ რო სექსი გქონდესო, მე ჩვენ მეგობრობას მოდიში და კარგის და ამიტომ აღარ გქონდეთ. ხო, რაღაც მსგავსი იყო ნამდვილად მეგობრობა ვერ ვარჩიეთ რაღაც. კარგ სცენას ვერ ვარჩიეთ მეგობრობა. მაგრამ ჩვენ ესეთი აი ჩისტა მეგობრული დამოკიდებულება მქონდა რომ იმ მომენტშიც არანაირი ის რაღაცა. არა, მე მჯერავს შენი მართლა მჯერავს დედა მომწეს რომ შენ იმ ადამიანისთვის ბოდიში და არ მიგიცია. ანუ ეგ ნამდვილად მართლა ადამიანად გეუბნები რომ მჯერავს მაგრამ. ძალიან მომწეს ეს ხაშის შარვალი რო გეცვარა უბედურება.
მე მეცვა კაბა. ახლა საკმაოდ გრძელი მისთვის რა ქვია. სცენისთვის საკმაოდ გრძელი კაბა მეცვა. ხო არა, იმასაცა შარვალი და ძალიან კარგია, რომ ესე ჩაცმულ დახურულმა გადავიღეთ ეს სცენა. მე ძალიან კომფორტულად ვიგრძელი, თამიტომ რომ ის რო შენ უფრო ხა შიშველი ხარ, უფრო მეტი ის იქნებოდა რაღაცა ბარიერი და უფრო მეტად დავითრკუნებოდით და ისაც არ გვაკლდა იმ მომენტში ძალიან იმას ვაფშე დარევა დაჭირდა იმის რომ რაღაც შემხებოდა ოდნავმა ის და ახლა გამომდინარე ისე უკეთესი იქნებოდა და მაგითა გამოვიდა ეს ყველაფერი ესეთი ქართული სექსი. ქართულ სექსში ქართველები ვართ და მაიც ხო, და საქართველოა და ხო წარმოგიდგენია სექსის სცენა. ისე რომ მე მინდა რომ იმ 100,000-ობით მაყურებელს უთხარ, რომელიც ჩემ გადაცემას ყოველთვის უყურებს ხოლმე და რომელსაც უღრმესი მადლობა, რომ რაღაცა მითქმა მოთქმები, კომენტარები და რაღაცები არ წავიდეს ამ სერიალთან, ამ სქესობრივი აქტის სცენასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ გოგოს არავისთან არაფერი არ ქონია აბსოლუტურად. მე ვარ, აი ატვეჩაი ვარ ახლა, აი ასკაზე როგორც ვიღა. ამ იმისი რომ ამ გოგოს იმ ტიპთან არაფერი არ ქონია, მე ჩავდგები მაგის ატვეჩაის და შემდეგ სერიაში რა მოხდება, რა ვიცი. ასე ნახშენსა. იმედია რომ ძალიან გაწირული არა. არა, ასე თუ ისე რამდენიც მახსოვს რაღაც პერიოდი შეინარჩუნდება სიტყვის ქალობას. არა, იცი რა არის? ზუსტად ვიცი რომ ის ადამიანები არსებობენ, რომლებსაც არ დამღუპო ახლა. არა. ეგები არ აუშვირო მე. არა. მარიამ, როდესმე თუ ითამაშებდი ცოტა ისეთ უფრო მძიმე ფილმში ამ სცენებთან შედარებით, რაც ახლა იყო, მაგალითად, უფრო შედარებით მძიმე ეროტიკა რო იყოს, ან სულაც პორნოგრაფია და თან ხა იყოს ძალიან ისეთი კოლოსალური. არა, პორნოგრაფიაში არ ვთამაშებდი, არა. და რაც შეეხება მძიმე ეროტიკას, გაჩნია ვინ არის რეჟისორი, ვინ იღებს ფილმს, იმიტომ რომ მაგას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რამდენად იცის იმ ადამიანმა ესთეტიკის მნიშვნელობა. ხა თუ იღებ მაგალითად ალმოდოვართან ეროტიკას, მან ალბათ უნდა იყოს მშვიდა და შეიძლება დაფიქრება, იმიტომ რომ მე ვარ ესთეტი ადამიანი და რაღაც სცენებზე ვარ თანახმა თუნდაც მძიმე ეროტიკა, მაგრამ თუ ეს არ არის ლამაზი, ლამაზე თუ არ გამოიყურება და კარგად არ აიქმნება, არანაირად, იმიტომ რომ ჩემთვის არის თავი რამდენად ესთეტიურია ეს ყველაფერი. ხო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ალმოდოვარმა რო გადაგიღოს პლაჟით და შარულით არ გადაიღებს და მაგას ამბობ. ხო, მაგას ამბობ. როცა მსგავსი ტიპის, აი მეღმერთთან ეტავდეს. როცა მსგავსი ტიპის რეჟისორთან გიწევს მუშაობა, მანდ უკვე შენ ხარ მშვიდა და ნუ ეს ტანსაცმელზეც და რაღაცა მეებზეც აღარ ფიქრობ და შეიძლება გარისკვა არ არის, ძალიან დიდი სიამოვნება ესეთ ადამიანთან მუშაობა. და დაფიქრდებოდი კი არა, ალბათ ვითამაშებდი მაგას. პორნოგრაფიას რაც შეეხება, არა, ზუსტად ვიცი რომ ვინც უნდა გადამიღოს, არა, იმიტომ რომ ვერ ვიქნებოდი კომფორტულად, ვერ გავიხსნებოდი და ვერ გავაკეთებდი ვერნაირად. ხო, მაგრამ თუ შენი პარტნიორი გაიხსნებოდა? ის გაიხსნეს, მაგრამ მე ვერ შემიწყობდა ვერანე, ანუ მე ვერ გამხსნიდა. ხო, მაგრამ პარტნიორი თუ გაიხსნებოდა, შენს გახსნიდა, რატო არა? ეგ წელში გახსნა ხდება, ესე მარტივად. წელში გახსნით, გავიხსნებით და პორნოგრაფიულ ფილმში ვერ გავიხსნით. პორნოგრაფიაში ვერ ვითამაშებდი. იცი რა არის? ახლა ვარ 20 წლის და თუ ვიქნები მაგალითად 10 წლის მერე, ალბათ უფრო მარტივი იქნება, უფრო მეტი რამეცოდინება. 10 წლის მერე გადაბერძაღლებული ქალი ვიღას უნდა პორნოგრაფიაში გადაიღო? 30 წლის ქალი გადაბერძაღლებულია? 20 პორნოგრაფიისთვის გადაბერძაღლებული. არა, სრულად გამორიცხა. მეძახე ეროტიკა. ისაც გადაბერძაღლებული, ამიტომ ისეთი ფორმები აღარ ექნება ახლა როგორც 20 წლის ასა. არა, რატო ახლა რამდენიც კი და თან ახლა როცა მსახიობი ხარ და როცა ეკრანზე გიწევს ყოფნა, უნდა შეუწყვამოს ხელი და 30 წლის შენ რატო არა გამოვიდო და ძალიან კარგი ეროტიული ფილმი. მე ვითამაშებდი ალბათ, თუ ალბათ ვარ თავიგდებოდი დიდი სემონები. თუ არ გეყოლებოდა ქმარი, სამი შვილი, არ აქვს ჩემს ერთი დედამთილი და 4 მული კაკი. არა, მაგას ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუ ადამიანი ჩემს გვერდზე იქნება, იქნება ისეთი, რომელიც მიმიღებს ისეც როგორიც ვარ და ისეთი არის ხა, რომელი ქმარი მიგიღებს ისეც, რომ ეროტიკულ ფილმს გამორიცხულება. არა, არა, ეხლაც მაგალითად ჩემი სექსის სცენები ძალიან ჩვეულებრივია და მარტივად მიიღო ჩემო შეყვარებული. აი ეს იმიტომ რომ შეყვარებულია. და ქმარი მithumet ეს. აა, როცა ქმარი გახდება და ის ეტაპი დაიწყება, რომ ლოგიო დადგი, ბორში გადმოდგი, ეგ აღარ მიგიღებს. ეს ადამიანი არ იქნება ჩემს გვერდით, რომელიც ვერ გაიგებს რაღაცებს. უნდა შემიწყოს ხელი ხა. თუ შენმა ქმარმა არ იცის, რომ შენ იქ თამაშობ და იმას ის სჯერა გამოდის, რომ ნუ ცოტა ვერა აქვს იმას კარგად. ეგეთი ქმარი არ მოყოლება. ქმარი ყველა არ არის, ქმარი ყველა ეგეთია, რომ სანამ არის შეყვარებული, ყველაფერს გაგიგებს. ძალიან კარგად ვიცი, რადგან საუბრობ ჩემო საყვარელო, რა საკურველი. ყველაფერს გაგიგებს, იმიტომ რომ შენ უყვარხარ და შენი კარიერა და
ყველაფერი მისაღები არის. აა, როდესაც თუ გინდა ბოიფრენდი იყოს, როდესაც შეხვედრა გაქვს, როდესაც არის ვნება, როდესაც არის რომანტიზმი ძალიან დიდი დოზით, მაგრამ როდესაც შენ მაგას გაყვევი ცოლად და ის ეტაპი დაიწყება. აი ხო, ეს ქორწილის ამბავი რომ იმთავრდება და რაღაცა, უსუფრა რო ალაგდება და ის ეტაპი დაიწყება უკვე ოჯახში, რომ ლობიო დადგი, ბორში გადმოდგი, მე ეგ თემა არის ძალიან გამორიცხულდა. თუ რამის გადაღება გინდა, ამაგოვარ თუ იქნება ერმალო მაგრაძეს მაინც დათახვდი, რომ იმედი მაქვს, რომ შოტაკალანდაძეს მაინც დათახვდი, რომ რაღაცა ეროტიკული ფილმში გადაგიღო. შოტაკალანდაძე ძალიან კარგი. ხო, ძალიან დიდი იმედი მაქვს. მანდა ჩემილია ჩაწყობა. ძალიან დიდი სიამოვნებით. და მე მაყურე ბოს დავემშვიდობები და ამ დიალოგზე გამახსენდა ის, რომ ეხა მეც უნდა წავიდე, აი საათზე მეტია უკვე ვზივარ. ხო და იმ ლობიოს წყალი ხო უნდა გადაუწურო არა? რა ვიცი. შეიძლება ჩამწვარი დამხდეს. ასე რომ ნახოთ.